2021 წლის ახალი smartphone-ი, რომელიც გახლავთ, Xiaomi-ს Redmi Note 8, ნუ პრინციპში იგივე მონაცემებით, რაც 2019 წელს ჰქონდა, ვინც არის ის, გეტყვით, რომ 2019 წელს აბსოლუტურად იდენტური მოდელი გამოდიოდა, რომელსაც ერქვა უბრალოდ Redmi Note 8 და ახლა გამოუშვეს 2021 წელს 2021 წლის ვერსია, რომელიც არის მხოლოდ ერთი მონაცემის განსხვავებით და ეს არის ჩიპსეტი. ამაზე რა თქმა უნდა უდემო მოგვიანებით ვისაუბრებთ. მანამდე კი მინდა გითხრათ, რომ მე ვარ გიორგი, თქვენ უყურებთ Zoomer-ის ტექნიკის ვიდეო გახლებს და რომ არ გამოტოვოთ ასეთი საინტერესო ვიდეოები, აუცილებელია გამოიწეროთ ჩვენი არხი, მონიშნოთ ზარზელაკი და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, დალაიქოთ. მოდი გავყოთ ჩვენი smartphone-ი და ნახოთ რაიმე თუ არის ისეთი განსხვავებული და საინტერესო ახალ smartphone-ში. რატომ გადაწყვიტეს 2021 წელს იგივე smartphone-ის გამოშვება, ნამდვილად არ ვიცი. დიდი ალბათობით ეს ჩემი პირადი აზრია, რომ საკმაოდ კარგი გაყიდვები ქონდა, დიდი პოპულარობით სარგებლობდა და შესაძლებელია უბრალოდ ეს იყოს მიზეზი. Ну, თუმცა 2021 წელს გამოშვებული smartphone-ი, რომელიც, რავი, იდენტურია თითქმის 2019 წლისა, რაღაც პლუსები უნდა გქონდეს ჩემი აზრით, რადგანაც სხვა იგივე კონკურენტ ვერსიებს ბევრი ის ფუნქცია აქვს, რაც ამ მოდელში არ ჩაგვიმონტაჟეს და ამაზე აუცილებლად ვისაუბრეთ. ნახოთ კომპლექტაცია. 18 ვატიანი სწრაფი დამტენი მოყვება, რა თქმა უნდა, USB Type-C. აქ მოყვება ესეთი ჩასტები кейსი, რომელიც არის სილიკონის, ანუ რეზინის გამჭრივალე ვარიანტი, რომელიც ჩვენ smartphone-ს, რა თქმა უნდა, იცავს დაზიანებისგან, ეს აუცილებელია. რა შეიძლება თავად smartphone-ს 6.3 ინჩიანი ეკრანი ზომა გვაქვს, 190 გრამი არის მისი წონა, ნუ საკმაოდ სუბუქი smartphone-ი არის. ხილაკების განლაგება მარცხენა მხარეს სლოტი გვაქვს მოთავსებული, სადაც ორი ბარათი შეგვიძლია nano SIM ბარათი ჩავდოთ და პლუს micro SD ბარათი, რომელიც მეხსიერებას გაგვიზრდის. მარჯვენა მხარეს ჩართვა-გამართვის ღილაკი, ასევე ხმისაწევდაწევის, უკანა მხარეს თითი სანაპირის სკანერი გვაქვს, ასევე მოთავსებული 4 კამერა განათებასთან ერთად, ქვევით ერთი დინამიკი, აუცილებლად საადენის შესაძლებელი ნიტაცნეებს ჩვენს მოწყობილობას USB-C, 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკი და მიკროფონი. ასევე ზედა მხარეს ინფრარედი სკანერი გვაქვს, რომლის მეშვეობით შეგვიძლია მაგალითისთვის ეს smartphone გამოიყენოთ პულტად, ეს იქნება კონდიციონერი, ტელევიზორი და ასე შემდეგ, და კიდევ ერთი მიკროფონი, ну ესე თავისთავად ხარისხიანი ხმისთვის, როდესაც ვსაუბრობთ ნებისმიერ ადამიანთან. მიუხედავად იმისა, რომ არ გვაქვს სტერეოდინამიკები, ვფიქრობ, რომ ერთი დინამიკის თავობაზე საკმაოდ მისაღები და დამაკმაყოფილებელი ხმა აქვს. Ну, თქვენც რა თქმა უნდა ვიდეოში მოიცნეთ ამ ყველაფერს და თქვენი შეფასება შეგიძლიათ გააკეთოთ. აუცილებლად ვისაუბროთ NFC მოდულზე, რომელიც სამწუხაროდ არ გვაქვს ამ smartphone-ში და ვისურვებდი, რომ წინა ვერსიასთან შედარებით, რადგანაც ეს განახლებული მოდელი არის, მაინც 2021 წელს ჩაემონტაჟებინათ ამ კონკრეტულ მოდელში NFC, თუმცა სამწუხაროდ ეს ყველაფერი არ გააკეთეს და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და გითხრათ თითი სანაპირის სკანერზე, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, სწრაფია, მაქსიმალურად სწრაფად აღიქვამს ჩვენს თითი სანაპირს და სწრაფად ხსნის სწორად ბლოკს. წინა მხარეს, ну, რა თქმა უნდა, შუშა გვაქვს მოთავსებული, ასევე უკანა მხარეს ეს პრიალაზე და პირი არის და ну ნათითურებს საკმაოდ იტყობს, თუმცა ამისთვის აი ესეთი სილიკონის ჩასტები მოყვება, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებს და თუ სადა ვერსიაში ჩავსვათ, ძალიან კარგი. Ну, ამ შემთხვევაში ხა ფერი დაიკარგება, როდესაც შავ და სხვა ფერში მოვათავსებთ, თუმცა ნათითურები არ დაიტყობა. კამერაც ოდნავ ამოწეული არის, თუმცა ამ შემთხვევაში სილიკონის ჩასტებში როცა ვსვათ, იფარება და მეორე უკვე პრობლემა იქნება. რა შეიძლება აწყობის ხარისხს, ну, პრინციპში იგივე არის, მე დიდ განსხვავებას ვერ ხედავ ამ ყველაფერში. აბსოლუტურად იდენტური smartphone-ი არის ვიზუალურად, ღილაკების განლაგებით და აბსოლუტურად ყველაფრით გარდა ჩიპსეტისა. გვერდებში პლასმასის корпуსი არის, რო თქვა, ეს ჩაშენებული, ну, შესაბამისად სუბუქიც ამიტომ არის 190 გრამი. საერთო ჯამში, ავი, ვიზუალი მე ასტივისე მომწონდა ამ smartphone-ის და ეხლა სარფეში შესვლა, ამიტომ ისევ მოგწონს. გადავიდეთ ეკრანზე. როგორც მოგახსენეთ, არის 6.3 ინჩიანი IPS LCD ტექნოლოგიით დამზადებული ეკრანი, Full HD რეზოლუცია და ეკრანზე მოთავსებული გვაქვს ასეთი ტექნოლოგია Gorilla Glass 5, რომელიც ჩვენ smartphone-ს იცავს გარკვეული ნაკადრებისგან. თუმცა ეს უკანა მხარესაც არის იგივე საფარი. ჩასტები кейსი მნიშვნელოვანი უკანა მხარე დავიცვათ და პლუს გირჩევთ, რომ ეკრანზე დავაკრათ დამცავი შუშა, რომელიც რა თქმა უნდა ნაკაცრებისგან და პლუს დაზიანებისგან გადახოსგან დაიცავს ჩვენს smartphone-ს. გავაგრძელოთ ეკრანზე საუბარი. IPS LCD ეკრანი რატო არ უნდა იყოს 90 Hz-იანი, ხო? 2021 წელია და თავისუფლად შეიძლება ბრენდს გაიკეთებინა მინიმუმ 90-იანი. 120 Hz-ზე არაფერს აღარ ვამბობ, რადგანაც
ჩემთვის მაგალითად მე მირჩევნია შედარებით მეტი გადავიხადო smartphone-ში და კონდეს უკეთესი მონაცემები ეკრანზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი, დავანებოთ თავი მოკლედ ამ 91-ს, რაც ჩაგვიმოტეჟეს, იმაზე ვისაუბროთ. არაფერი არ შეცვლილა, Full HD რეზოლუცია საკმაოდ კარგ დეტალიზაციას გვაძლევს, ფერთა გადმოცემა მე მაგალითად ძალიან მომწონს და რაც შეეხება ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ის, რომ გარეთ როდესაც გავიდან ზიან ადგილას, ანუ განათებულ ადგილას, დაიკარგება თუ არ გამოსახულება, რამე პრობლემა შეექმნება, არანაირი, რა თქმა უნდა, კადრებშიც ნახავთ, შვენიერი გამოსახულება, წარწერების ამოკითხვა არანაირია დაგვიჭირს. საერთო ჯამში ეკრანს ალბათ 10-დან 10 გულას დაუწერდი, რადგანაც აქ ორი აზრი არის რა, ზოგს მოსწონს IPS ტექნოლოგიით ამზადებული ეკრანი, ზოგს AMOLED ტექნოლოგია. ჩემთვის მაგალითად ხანის არის კარგი ხარეს მოკლე გააჩინა smartphone-ს და მის ეკრანის ხარეს. თუმცა საერთო ჯამში როგორც გვეუბნებიან IPS LCD ტექნოლოგიით ამზადებული ეკრანი გადმოგხსნებს უფრო რეალურ ფერებს, ანუ ბუნებრივთან რაც არის მიახლოებული და ნუ დეტალიზაციაც მშვენიერი აქვს. მიუდეთ ჩიპსეტამდე, MediaTek-ის G95 12 ნანომეტრიანი, ну, განსხვავებული ჩიპსეტი, ვიდრე ძველი ვარიანტი, 2019 წლის ვერსიას ჰქონდა Snapdragon 665. ხასიმართლე რომ ვთქვა, დიდი სხვაობა წარმადობაში ნამდვილად არ არის ამ ორ ჩიპსეტ შორის. Ну, G95 ეძახიან gaming ჩიპსეტს, რომ შესაძლებელი რაღაც გარკვეული თამაშების თამაში ხარისხიანად, თუმცა რა თქმა უნდა, გატესტვა უცილებელი იყო. ჩავწერე პირველ რიგში PUBG, ну, კიდე რამდენიმე თამაში და მინდა გითხრათ, რომ საშუალო გრაფიკაზე, ну, ამას აუცილებლად კადრებშიც ნახავთ. კარგად ამუშავებს ამ თამაშს, არ ჭედავს არანაირად. მუშაობს შენივრად. Ну, FPS რაც შეეხება, ყველა საინტერესოს ხომ ძირითადად პრინციპში gamer-ებს და FPS-ი მერყეობს ხოლმე ძირითად შემთხვევაში დაახლოებით 40-42 FPS-დან 60 FPS-ამდე. Ну, თავისთავად არ არის ეს smartphone რაღაც ძალიან ძლიერი მონაცემებით, რომ დიალოგურად დაამუშავოს ultra graphics-ებზე ჩვენი PUBG. თუმცა მოყვარულ ადამიანებს თავისუფლად გამოადგება თუნდაც gaming-ისთვის, რადგანაც როდესაც PUBG-ს ამუშავებს ეს smartphone-ი, შესაბამისად ეს იქნება სოციალური ქსელები, ყოველდღიური მოხმარება, მეილების გადაგზავნა, ალბათ უმეტესი ადამიანები რაც ვიყენებთ ხოლმე ჩვენ smartphones, თავისუფლად გამოდგება და მუშაობს მართლა ძალიან კარგად. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ Android-ზე, რომელიც არის მე-11 ვერსია ქართულად და თავისივე სისტემა, რომელიც შერწყმული და შეთავსებული არის Android-თან, ეს არის MIUI 12.5. Ну, ჯერჯერობით არ შემიმჩნევია და ახლობით დღენახევარია ვიყენებ ამ smartphone-ს და გამოვიყენებ და გავტესტე. არ შემიმჩნევია არანაირი hardware-ი გაჭედვა და ასე შემდეგ. Ну, პრინციპში არ არის ახალი ვარიანტი, ხო? ძველი ვერსია ახალი სისტემით და მაინც ოპტიმიზირებულია. Gabriel მუშაობს ჩვენებურად, რომ ვთქვათ, ძალიან კარგია. და კამერები. ძირითადად 58 მეგაპიქსელი 1.8 დიაფრაგმით, ასევე გვაქვს ჩვენ მეორე კამერა, რომელიც არის ფართოხედვისთვის, ეს არის 8 მეგაპიქსელიანი და დამატებით ორი კამერა, რომელსაც აქვს ორივე 2 მეგაპიქსელი, ერთი არის მაკრო გადაღებისთვის, ხოლო მეორე ბლარის იგივე ბოკეს ეფექტისთვის და ნუ აყოლებს თავისთავად ნახავთ, რომელი რას წარმოადგენს. Ну, სიტყვერადად ფესტები ახლა აღიხსნათ, ბლარის ფუნქციისთვის არის რაღაც გარკვეული ობიექტის არჩევა, მის ფოკუსირებაში მყოფი, ანუ გამოკვეთილი და დანარჩენი უკანაც იქნება ასე ვთქვათ ბლარში. ამ შემთხვევაში ფიქრობ საკმაოდ საინტერესო ფოტოები გამოდის. რაც შეეხება მაკრო გადაღებას, ეს ფუნქცია საშუალებას გვაძლევს, რომ დაახლოებით 5 სმ-დან რაღაც გარკვეულ პატარა ობიექტებს გადავუღოთ ხარისხიანი ფოტო, ასევე ფართოხედვის კამერა, რომელიც საშუალებას გვაძლევს მაგალითისთვის, ეს მაგალითს მოვიყვან ხოლმე ყოველთვის, რადგანაც მარტივად გასაგები არის, ავირჩიეთ რაღაც გარკვეული ობიექტი და სამწუხაროდ არ გვაქვს უკან დახევის საშუალება, შესაბამისად ვერ ვტევთ ამ ყველაფერს, ხო, კადრში. გადავრთავთ ფართოხედვის კამერაზე, გაიზრდება კუთხეები, შესაბამისად იმ ობიექტს თავისუფლად ჩავტევთ კადრში. და ძირითადი კამერა 58 მეგაპიქსელიანი თავისთავად არის რაღაც ციფრობრივად ბევრი, თუმცა ვერ ვიტყვი უმაღლეს ხარისხზე ფოტოების გადაღება შეუძლია. საშუალო დონის კარგი კამერა არის ნამდვილად. დღის გადაღებაზე მით უმეტეს რომ სრულად მისაღები შესაძლებელია იყოს ჩემთვის მაგალითად და არის კიდევაც. Ну, თავად თქვენ უნდა გადაწყვეტოთ, ახლა ნახავთ რა თქმა უნდა კადრში აი ამ ფოტოებს და თავად თქვენი შეფასება შეიძლება დაწეროთ ვიდეოს გვერდით კომენტარებში.
და კამერა გვაქვს 13 მეგაპიქსელიანი და ახაც ნორმალური კარგი სელფის კამერა არის დღის განათებაზე რაც თავარია. ხოლო ღამის გადაღებაზე სამწუხაროდ იკარგება ხარისხი რა თქმა უნდა. Ну თავისი ბიუჯეტიდან გამომდინარე ალბათ არც უნდა მოვთხოვოთ რაღაც უმაღლესი ხარისხი მით უმეტეს ღამე გადაღებულ ფოტოებზე და ვიდეო გადაღება ძირითადად კამერაზე გვაქვს ჩვენ მაქსიმუმ Full HD 120 კადრი წამში, ხოლო წინა კამერაზე იგივე Full HD 30 კადრი წამში. საერთო შეფასებით მეგობრებო, კამერებს მე დაუწერდი 10-დან 7 ქულას. თქვენ რას ფიქრობთ, აუცილებლად კომენტარებში შეიძლება დაწეროთ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ. და მივადგეთ ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მონაცემს, ეს არის ელემენტი, რომელიც არის 4000 მილიამსაათიანი და კომპლექტაციაში როგორც მოგახსენებთ, მოყვება 18 ვატიანი სწრაფი დამტევი. Ну, ელემენტის გამძლეობა ახლა მე პირადად გავტესტე რა თქმა უნდა თამაშებზე, სოციალურ ქსელებში ვიყავი, ავსკროლე, მოკლე, ბევრი რაღაც გავაკეთე და დღის განმავლობაში მაქსიმალური დატვირთვით, უფრო სწორედ სტანდარტული დატვირთვით, დაახლოებით 8-9 საათამდე გამიზდო ამ სმარტფონმა. ვფიქრობ ნორმალური და მისაღები შედეგი არის. საერთო ჯამში თავისი ჩიპსეტიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ბევრს არიღებს ენერგიას და აქედან გამომდინარე კარგად მუშაობს. მივედით საბოლოო შეფასებაზე და მოდით ჩამოყვეთ მინუსებსა და პლუსებს. Ну, მინუსი ჩემი მხრიდან შესაძლებელია დაუწერო იმ მხრივ, რომ 2021 წლის სმარტფონი არის და ცოტა მეტი განსხვავება უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით ძველ ვერსიასთან შედარებით, გარდა იმისა, რომ ჩიპსეტი აქვს განსხვავებული, ვისურვებდი, რომ IPS ტექნოლოგიით დამზადებულ ეკრანზე მეტი სიხშირე ყოფილიყო. თავი კამერა ცოტა რო გაეუმჯობესებინათ, ალბათ ესეც კარგი იქნებოდა. Ну, საერთო ჯამში ჩემი აზრით კიდევ ჩემი დასკვნის სუბიექტური აზრით ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გააკეთეს იმიტომ, რომ საკმაოდ პოპულარული მოდელი იყო და განსხვავებული პროცესორი ჩემოგთავაზეს კიდევ ერთი საინტერესო ვერსია, რომელიც ალბათ იფიქრეს, რომ ბევრად გაკიდვადი იქნებოდა და ესეც იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი და კვაკოფილი მომხმარებელი ყავდა ამ კონკრეტულ მოდელს და ახლაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი შეიძლება ისევ ამ სმარტფონს. მეგობრებო, რას ფიქრობთ ამ კონკრეტულ მოდელთან დაკავშირებით? ვიცი, რომ ვიც ახლა ჩვენ გვიყურებთ ტელეეკრანებიდან, ეს სმარტფონი 2019 წლის ვერსია შესაძლებელია ქონდეს, ამიტომ ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი და კიდევ ერთხელ მოგიწოდეთ, რომ კომენტარის სახით დააფიქსიროთ. მე კი ამ სმარტფონს რა თქმა უნდა დაუწერ 10-დან 8 ქულას. და ამის დაგემშვიდობებით, როგორც ყოველთვის, წარმატებებს ვუსურვებ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.